მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში საქართველოს თავადაზნაურთან შეკრება გაიმართა. შეხვედრის მონაწილეთა თქმით, იმისათვის, რათა მცირერიცხოვანი გვარები არ გადაშენდეს, მსგავსი შეხვედრები ყოველწლიურად იმართება. ღონისძიება, რომელსაც გაცნობითი ხასიათი ჰქონდა, ფოლკლორული კონცერტით დასრულდა. აღარ არიან ისეთები, როგორც ვთქვათ, გურიელია, ჯამბაკურ ორბელიანია, მრავალი სხვა, ძალიან ბევრი გვარი უკვე გაქრა ან გაქრობის პირასაა ქსნის ერისთავები. თავადაზნაურობის მთავარი ამოცანა არის, რომ ის გვარები, რომლებმაც ამ ქვეყანას, საქართველოს შესწირა მთელი თავისი ისტორია, ეს გვარები გადარჩენ. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ არათავადაზნაურ გვარებს არ უღვაწიათ. დღევანდელი ჩვენი შეკრების უმთავრესი მიზანი არის ის, რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ ერთმანეთს ჩვენი მამული შვილური, ჩვენი ადამიანური ვალი და რა თქმა უნდა გავაცნობიეროთ თუ რა რთული გზა გაიარა ჩვენმა ერმა. ჩვენი ღირებულებები და ტრადიციები გულისხმობს სწორედ აი ამის პატივისცემას, რასაც მამული ენას დარწმუნება ქვია, თანადგომა ქვია, მამული შვილური გრძნობით. შესაბამისად, ჩვენ ჩვენი ბუნებით და შეხედულებით ვართ კონსერვატორები, ჩვენი წინაპრების ღირებულებების მატარებლები.